rebellious spirit has produced some angry young men, some rebels with and without a cause. Their frustration, their anger, or just plain energy are released in different ways. ეს კაროჩე მაგარი პონტია რა, მაგარი მისწორდება, მაგარი პოული რა, მაგარი სიტუაცია რა, ჩამოვიდნენ კაროჩე ლას ვეგასთან ჩამოვიდნენ. ჩამოვიდნენ ბიბოები სასომხეთიდან. დღეს ფაქტურად პირველად გვაქვს ესეთი ბატლი, არადროს არ ქონია. მე ვაფშე არ მეორიულო კაროჩე, მაგარი მუხამზე ვარ პირიქით. დამწევა და რა ვიცი რა, ეს კაროჩე გვისწორდება, მაგრამ ეს მაგარი მუხამზე ვარ, ერთი გადაგრეჩი. და